მეტისარი მოკლული ცირკლებულობაში დაბრალებული და დონორად გამოყენებული. იური მარდიანი უკვე მერვე წელია გარდაცვლილი შვილის დავით მარდიანის საქმეს თავად იძიებს. ამბობს, რომ მისი შვილის საქმეში ჯერ კიდევ ბევრი პასუხგაუცემელი კითხვაა. მერვე წელი მიდის საქართველოს დღემდე არ არის ძიების მასალები გერმანიიდან. რაღაც პატარა მონაკვეთები, პატარა რაღაც აქცნა გარმატებები გერმანიიდან, მაგრამ სრულყოფილად ძიებას ატარებთ, ხო? ძიების მასალები არ უნდა გქონდეთ. შემთხვევა 2010 წელს მოხდა, როცა დავით მარდიანი არაკანონიერი გზით გერმანიაში გაემგზავრა, რის გამოც ის მალევე დააკავეს და ჰამბურგის ერთ-ერთ ციხეში გადაიყვანეს. გერმანული მხარე ამბობს, რომ მსჯავრდებულს მალევე ჯანმრთელობის პრობლემები შეექმნა. განკურნების შემდეგ კი მან თავი ჩამოიხრჩო. ვერსიას არ ეთანხმება გარდაცვლილის ოჯახი და ამბობს, რომ მათი შვილი მოკლულია, ორგანოები კი გაყიდული. ყველანაირად ეცადნენ, რომ ცხედარი დროზე არ ჩამოიყვანონ საქართველოში, რომ სრულყოფილი ექსპერტიზა ჩატარდეს. ცხედრის საქართველოში ჩამოსვენება ოჯახმა შვილის გარდაცვალებიდან ერთ თვეში შეძლო და გვამზე ექსპერტიზა მალევე ჩაატარა, რომლის დასკვნაშიც წერია. დავით მარდიანის გვამისა და შინაგანი ორგანოების შორს წასული ლპობითი ცვლილებების გამო სიკვდილის მიზეზი ვერ დადგინდა. დავით მარდიანის გვამს აღენიშნებოდა ნაჩხვლეტი ჭრილობები ორივე იდაყვის, სახსრებისა და ბარძაყების არეში, ირგვლივ სისხლჩაქცევებით, რაც განვითარებულია სიცოცხლის პერიოდში, რაიმე მჩხვლეტავის საგნის მოქმედებით. იური მარდიანის ინფორმაციით, შვილის ხედარს ჩამოსვენების დროს არც ერთი თვალი არ ჰქონდა, რაც მისი თქმით ადასტურებს, რომ საქმე ორგანოებით ვაჭრობასთან პირდაპირ კავშირშია. ოჯახი ექსპერტიზის დასკვნის დროს საეჭვო გარემოებებზე საუბრობს და მას არასრულს უწოდებს. ჩამოდის გერმანიის გამბურგის მერი, მაგ პერიოდში როცა დნმ-ის ანალიზი ჩატარდება, მიდის სამხარაულში. რა დაკარგა მაგან სამხარაულოში იმ პერიოდში, როცა ტარდება დნმ-ის ანალიზი? ექსპერტიზის დროს მითაჩემი ესწრებოდა იქ, მითხა, რომ რა ორგანოებზე ლაპარაკი, აეგრე სულ დაჭრილი რაღაც, გამოჭრილი სულ რაღაც, ერთმანეთზე კაშასავით ეგდო რაღაც. რატო არ არის აღწერილი ხორხი? და წერენ, არ იყო. თუ არ იყო, რატო არ მიწერ, რომ არ იყო? ეს ვიგულისხმებ, რაც გულისხმობ ხალხნო. დასკვნაში არ წერია, რომ დასკვნაში, რომ თვალები არ იყო. ეს წერია აღწერაში, რომ თვალები არ იყო, მაგრამ დასკვნაში ხო უნდა იყოს დაწერილი, რომ თვალები არ იყო. დავით მარდიანის საქმესთან დაკავშირებით ჩვენ სასამართლო ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროსაც მიმართეთ, საიდანაც წერილობითი პასუხი მივიღეთ. სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზა შესრულებული იქნა ყველა შესაბამისი სტანდარტის დაცვით და დამკვეთის მიერ ექსპერტიზის წინაშე დასმულ ყველა კითხვაზე სრულყოფილი და ამომწურავი პასუხი იქნა გაცემული. ახალგაზრდა მამაკაცის გარდაცვალების ფაქტზე საკუთარი ეჭვები აქვთ დამოუკიდებელ ექსპერტებსა და ექიმებსაც. ერთადერთი, რაც ჩემში იჭვევს ეჭს, ეს არის იმ სიკვდილის ვითარების გათვალისწინებით, რა ინფორმაციაც გვაქვს ჩვენს და საზოგადოებაშიც რა აზრის ტრიალებს, რომ მან ჩამოიხრჩო თავი. შესაბამისად, ჩამოხრჩობის დროს, ანუ ასფიქსიური ხასიათის სიკვდილის დროს, თვალის კაკლების გამოკვლევა არანაირ დიაგნოსტიკურ და საჭირო მანიპულაციას, ანუ თვალის კაკლების მოცილება, არ წარმოადგენს. აი ეს იწვევს ერთადერთ ჩემში პირადად რეალურ ეჭვებს. მარტიანების საქმეს ვიცნობ მე და ეს არის ერთ-ერთი ისეთი საკითხი, რომელშიც ყველაზე უფრო მეტი ხელმოსაკიდია. მაგ შეიძლება როგორც მინიმუმ ქსოვილოვან ტრაფიკინგს აქვს ადგილი. დავით მარდიანის ოჯახმა გარდაცვლილი შვილის საქმეზე პროკურატურას ბოლო 7 წლის განმავლობაში არაერთხელ მიმართა, თუმცა მათი თქმით გამოძიებისგან პასუხებს დღემდე ელიან. არის თუ არა ახალი გარემოებების საქმეში და რა ეტაპზეა გამოძიება, თბილისის პროკურატურამ არც ჩვენს კითხვებს უპასუხა. რამდენი წელი არ უნდა გავიდეს, მე მაინც ბოლომდელ მაგ საქმეს მივყვები და გარწმუნეთ, ყველა იქნება დაჟინ. არ ვიცი რომელი კანონის მიხედვით. მინდა კანონური გზით, მაგრამ თუ კანონი არ იკანონებს, სხვა კანონებს მიმრახავ. მაგრამ ყველა იქნება დაჟინ. მაგაში გარწმუნებ, მე სიტყვას გაძლევ.